პირველი დონი შინ სონიკიდან მილიონიანი დონი შინ სონიკამდე. შინ სონიკს ძალიან დაბალი დონე აქვს და წააგო შეჯიბრი შინ სონიკ.exe-სთან და მოგვიწევს შინ სონიკის დონის ამაღლება ყველაზე მაღალ დონემდე. შევძლებთ თუ არა შინ სონიკის სუპერ შეჯიბრის მოგებას და მსოფლიოს გადარჩენას? წავედით! კარგი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება შინ სონიკის დონის შეჯიბრზე. თქვენ ყველა იბრძოლებთ ამ დიდებულ რბოლაში, რომ გავიგოთ, ვინ მიაღწევს ყველაზე მაღალ დონეს. გამარჯვებული მიიღებს 1 მილიონ დოლარს პრიზად. ასე რომ კონკურენტებო, ნახოთ რა დონეზე ხართ. ო დიახ, მე ვიპოვე ყველაზე ლეგენდარული ზურმუხტი და მაქვს 999,000 დონე, თითქმის მილიონი. მე ვიპოვე საკმაოდ ძლიერი ზურმუხტი და მაქვს 10,000 დონე. მე ავიღე ძალისა და სიმტკიცის ზურმუხტი და ამიტომ მაქვს 10,000-იანი დონის ფორმა. მე მოვიპოვე სუფთა ზურმუხტი და ამიტომ ვარ შინ ლეონი 1000-იანი დონის. ხოლო მე მაქვს ოქროს ქაოსის ზურმუხტი, რომელმაც მე 100-იან დონემდე განმავითარა. და მე მაქვს ერთ-ერთი ყველაზე სუსტი ზურმუხტი, ამიტომ არ შინეიმი მხოლოდ მეათე დონის. ეს არაფერია, მე ძალიან დაკავებული ვიყავი ყველას გადაყლაპვის მცდელობით და ვერ შევძელი უკეთესი ზურმუხტის მოპოვება. ამიტომ მაქვს ყველაზე სუსტი და უძლური ზურმუხტი და ჩემი შინ სონიკის ფორმა მხოლოდ პირველი დონისაა. ხო და ეხლა როცა ყველა მონაწილე წარდგენილია და მზადაა, დროა დავიწყოთ შეჯიბრი. პირველი, ვინც წრეს დაასრულებს ტრასაზე, გაიმარჯვებს და დარტყმაც ნებადართულია. ასე რომ რბოლა იწყება. 3 2 1, წავიდა. ახლა მე მივდივარ პირველი ჩემი საოცარი სისწრაფით და ჩემი თითქმის მილიონამდე დონის შინ სონიკის ძალით. ო, დიახ. ეს ძალა რაც მაქვს ძალიან მაღალი დონისაა და მასაც კი გაუმკლავდები. ამ შეჯიბრებას აუცილებლად მოვიგებ და თუ ვინმე მომიახლოვდება, შევჭამ. არა, მან გამისწრო, მაგრამ მაინც არ დაუშვებ რომ მომიგოს. მე ვარ შინ შადოუ, მაქვს 100,000-იანი დონის ფორმა. ამ ფორმით სადაც მინდა იქამდე მივალ. დიახ. მზად იყავი შინ სონიკ.exe. არ მაინტერესებს გინდა თუ არა ჩემი შეჭმა, რადგან თუ დაგეწიე ნახავ ჩემი ტურბოს სრულ ძალას. ჰეი, დამელოდეთ, შინ ნაკლს 10,000-იანი დონე აქვს და ეს საკმარისია იმისთვის, რომ ეს სულელური შეჯიბრი მოვიგო. მაშ ასე, მივდივარ, საკმაოდ მიჭირს. მგონი ვერ მივაღწევ 100,000-ის ან მილიონი დონის სისწრაფეს, მაგრამ მაინც ბევრი მაქვს შთასამტკიცებელი და ყველაფერს გავაკეთებ ამისთვის. მზად იყავით იდიოტებო, მალე დაგეწევით. ჯანდაბა, როგორც ჩანს საკმაოდ დიდი უპირატესობა მოიპოვეს. უნდა დავამტკიცო, რომ შინ ლეონი ძალიან ძლიერია ყველას წინაშე. თუმცა აშკარაა, რომ მათსავით სწრაფი არ ვარ. მხოლოდ 1000-იანი დონის ფორმა მაქვს, მაგრამ მაქვს რამდენიმე პატარა საიდუმლო, როგორიც ესაა, რაც შეიძლება გავაოცო, როცა დავეწევი. ასე რომ, მთელი ძალით მივდივარ. შემეშინდეთ, რადგან ამ შეჯიბრის გამარჯვებული მე ვიქნები. ჰეი, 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 ერთი წუთით. აი მოდის შინ თეისი ჩემი 100-იანი დონის ფორმით. კი, ვიცი, ასეთი ძლიერი არ არის. მაგრამ ეს საშუალებას მაძლევს ვიფრინო და ეს ამ ტრასაზე დიდ უპირატესობას მომცემს. ასე რომ, როგორც კი შანსი მომეცემა, ყველას გაგასწრებ და აუცილებლად მოვიგებ. ნახავთ, შეუჩერებელი ვიქნები. მეც მივდივარ, თუმცა ჯანდაბა. მგონი ყველაზე სწრაფი არ ვარ, ეს აშკარად ჩანს. ვცდილობ, რაც შემიძლია, საუკეთესოდ გავაკეთო. მაგრამ მე ჩემი მიუხედავად განსაკუთრებული ფორმა არ მაქვს. თითქოს სონიკი ვიყო. სტაგი, მე ხა სადამდე მივალ? არა, როგორც ყოველთვის, ისევ ბოლო გამოვდივარ. და ამ პირველი დონის ფორმით არანაირი განსაკუთრებული ძალა არ მაქვს. მხოლოდ ხტომა შემიძლია, მაგრამ ძალიან დაბლა ვხტები. ხტები. სუპერ სუპერ ძალა არ მაქვს, სუპერ სუპერ სისწრაფე არ მაქვს, არაფერი მაქვს. ბოლო დავრჩები კატასტროფა იქნება. დავწუხდები, ჩემს ცხოვრებას აზრი დაეკარგება და ერთი წუთით, აი იქ არის შინ ეიმი, მგონი მაცლის რომ გაუსწრო. მადლობა მეგობარო, ეს ძალიან მამოტივირებს. რომ შევეკიდო რბოლას, თუნდაც მხოლოდ პირველი დონის ვიყო. რატომაც არა, ყველას შემიძლია მოვუგო. ასე რომ წავედი. მე ვარ შინ სონიკი და ამ შეჯიბრებას მოვიგებ. მონაწილეებო, დაბრუნდით ყველანი ფინიშის ხაზთან. უკვე გვყავს გამარჯვებული. რა, მაგრამ ეხლა დავიწყე. ცოტა სწრაფად სირბილი და ცოტა რწმენაც გამიჩნდა. რა ჯანდაბა მოხდა? კარგი, კარგი, კარგი. უკვე მოვდივარ რომ ვნახო, ვინ ჯანდაბა გაიმარჯვა და რა მოხდა? გილოცავთ ჩვენს გამარჯვებულს, შინ Sonic.exe მალდიტოს. ჰა-ჰა-ჰა-ჰა! ჩემი ზურმუხტი ყველაზე ძლიერია და ამიტომაც გავიმარჯვე. ფულიც ჩემი იქნება. გამოვიყენებ იარაღების საყიდლად, ყველას დასამონებლად და რომ ყველა მე მემსახუროს. არა, ამას ვერ დავუშვებთ. რა თქმა უნდა არა. უარს ვამბობ. მონსტრები, როგორიც შინ სონიკია, ცუდები ვართ, ხალხს ვჭამთ, მაგრამ ერთმანეთში ასე არ ვიქცევით. ამიტომაც გიწვევ დუელში. რას აკეთებ ლოს ლოკო? ის თითქმის მილიონიან დონეზეა, შენ კი მხოლოდ პირველ დონეზე ხარ. დაიხიე უკან, იმიტომ რომ არა, სიჩუმე, მომწონს. ხვალ იგივე დროს ისევ გავიმეორებთ შეჯიბრებას, მაგრამ ამჯერად ეს იქნება სასიკვდილო შეჯიბრება. ვინც წააგებს, მოკვდება. საერთოდ ერთი დღე შემიძლია დავიცადო, სანამ მთელ მსოფლიოს დავიმორჩილებ და შენ ვერ იპოვი ჩემსაზე უკეთეს ზურმუხტს. ეს არ მაშინებს. ხვალ შევხვდებით, სულელო. კარგი, ყველაფერი გავაფუჭე. მხოლოდ ერთი პირველი დონის ზურმუხტი მაქვს და ამით ვერ შევეწინააღმდეგები. ვკვდები და ყველა მოვკვდებით და ასე ნუ ამბობ, სონიკ, შენ გაქვს პოტენციალი რომ მიაღწიო ყველაფერს რაც გინდა. ამიტომ გთავაზობ ჩემს მეათე დონის ზურმუხტს. ეს ბევრი არა, მაგრამ გააუმჯობესებ შენ ძალად და დონეს და შეიძლება ნელ-ნელა შეძლო მისი დამაცხება. მართლა გააკეთებდი ამას ჩემთვის შინ, ეიმი, მართლა! და არა მხოლოდ ეიმი, ჩვენ ყველანი დაგეხმარებით. დიახ, თუ ნელ-ნელა აიწევ შენს დონეს ჩვენი ზურმუხტებით, შეიძლება დაამარცხო ის. მხოლოდ შენ შეგიძლია ამის გაკეთება, სონიკ, გენდობით. მაშ წავიდეთ, მოვუღოთ ბოლო ამ სულელ მონსტრს. ბიჭებო, მე დიდი მადლობა, ავწევ ჩემს ფორმას მეათე დონემდე და დავიწყებს დაბრუნებას. ჰა! სწრაფად! ამ წუთიდან გავს მხოლოდ 20 წამი რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რათა გააუმჯობესო შინ სონიკის დონე. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას შინ სონიკი, შეძლებ მისგან გათავისუფლებას. თუ არა, მოემზადე, რადგან ის შენზე წამოვა და დრო იწურება. არა, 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 რა? ო, დიახ. მე ვარ შინ სონიკი მეათე დონეზე და ამით შემიძლია დიდი საქმეების გაკეთება. ძალიან კარგი შინჩან შინ სონიკ, მე ამაყები. დროა ამას ბოლო მოუღოთ. დიახ მეგობარო, ეხლა გამომქევი რომ გაგავარჯიშო და შეძლო 100 დონემდე ასვლა ჩემი ზურმუხტით. სუპერ ტეილს, წავედით! კარგი, შინ სონიკ. ეხლა როცა მეათე დონეზე ხარ, შეგიძლია კატაკომბებში შეხვიდე. აქ ბევრი საიდუმლოა, ბევრი საფრთხეა და ყველაზე მთავარი, აქ დამალულია 100 დონის ზურმუხტი. თუ შეძლებ მის პოვნას და ძალის შთანთქმას, ის მთლიანად შენი იქნება. მაგრამ ფრთხილად იყავი, აქ ბევრი საფრთხეა. არ ინერვიულო შინ თეილს, ეხლა მე მაქვს მეათე დონის ფორმა და ჩემი მეათე დონის ფორმა ბევრად უკეთესია ვიდრე სხვისი ნებისმიერი მეათე დონის ფორმა. მოდით ვნახოთ, იქნებ თუ აქედან მოვალ. მარცხნივ, მარჯვნივ, მგონია რომ ზურმუხტი შეიძლება კატაკომბების ზედა ნაწილში იყოს. კარგი, მოდი ვნახოთ, იქნებ თუ აქედან ავალ, კატაკომბების ზედა ნაწილში ვარ და მხოლოდ ყვავილებსა და საფლავებს ვხედავ. როგორც ჩანს, აქ არაფერია, ასე რომ ოჰო. ანუ აქ მართლა იყვნენ მონსტრები, რომლებიც მელოდებოდნენ რომ გამანადგურონ. მაგრამ ერთ რამეს ვერ ხვდებიან, ხო? და ისაა, რომ ისინი გზას მაჩვენებენ. ახლა ვიცი, სადაც ეს ეშმაკური თოჯინები იქნებიან, იქ იქნება ზურმუხტი. ოჰ, დიახ, დედაჩემო. რამდენი საფლავი გაუთხრიათ აქ ამ არსებებს, აია. როგორც ჩანს, გზა სწორედ აქედან გადის. კარგი, ამჯერად ჩავდივარ, ადრე ზემოთ ავიღე, ასე რომ ეხლა ქვედა ნაწილს ავიღებ. დიდხანს ვერ დავაყოვნებ, რომ რაიმე კვალს მივაგნო. ო, აი იქ კიდევ არიან. აი ეს მიიღე. და შენ ეს. აი ეს მიიღე. და შენ ეს მიიღე, შენ ეს. და შენ მოდი აქ და ეს მიიღე. ო, დიახ. აქამდე მოხვედით პატარა ურჩხულებო და აბა. სანამ თქვენ აქ ყველა გიждებით და თითქმის ქრებით, მე ის ვიპოვე. ის მთლიანად ჩემიაო. მე მას ტეილსთან წავიყვან. კარგი მეგობარო, რას ფიქრობ ამაზე? 100 დონის ზურმუხტი. ღირსი ვარ მისი თუ არა? ვაუ, გაანადგურე ის პატარა ეშმაკური მონსტრები და ეხლა აქ ხარ, საოცარი ხარ, სონიკ! შეგიძლია შეიცავე ამ ზურმუხტის ზალა და შემდეგ ლეონთან ერთად შემდეგზე წადი. ესა თეილს, რაც მსურდა მომესმინა. მივდივარ! ია, დიახ! ეხლა მე ვარ შინ სონიკი, 100 დონის. ეს საოცარია თეილს. მადლობა დახმარებისთვის და ლეონთან ერთად კიდევ უფრო გავაძლიერებ ჩემს ძალას. კარგი, შინ სონიკ. კეთილი იყოს შენი მობრძანება ჩემ საოცარ გამოცდაზე, რომ 1000 დონეზე ახვიდე. მოგიწევს მთელი ეს ტრასა გაიარო. მოგიწევს ყველა რგოლის აღება. ფრთხილად, რადგან ბევრი არის, ვერც ერთს ვერ გამოტოვებ. შევამოწმებთ შენ სიჩქარეს. და თუ საკმარისად სწრაფად გააკეთებ ამას, ზურმუხტი შენი იქნება და შეძლებ დონის ამაღლებას. შესანიშნავია. ახლა მე ვარ შინ სონიკი მეასე დონეზე, ასე რომ მზად ვარ. მოდი ვნახოთ, რამდენად სწრაფი ხარ. 3, 2, 1, დაიწყე! ნახე რა სწრაფად რბივარ. სუპერ! პირველი რგოლი. ახლა აქ ხვდები და მეორე რგოლი. აქედან ვხვდები. წავედით. არა მხოლოდ სწრაფი ვარ, არამედ მოქნილიც. ასე რომ კიდევ ერთი რგოლი. წავედით. ვერ მოვგდუნდები. აქედან ვხვდები და დიახ. კიდევ ერთი. კარგი. ტრასას საკმაოდ კარგად გავდივარ. და კიდევ ერთი რგოლი. სუპერ! ეხლა აქედან ვტრიალდები. აქედან. ო, არა. ეხლა კი. უნდა ვიყო სწრაფი. ვერ გავუშვებ ვერც ერთ რგოლს. თორემ ყველაფერი ცუდად წავა. ჯერჯერობით იდეალურად გამომდის. და არც ერთ რგოლს არ ტოვებ. ნახე რა სიჩქარე მაქვს. ლეონი ვარ. ეს გამომრჩა. ჩემი. წავედით. ამ რამპაზე ავალ, მერე ჩამოვალ და იმ რგოლს ავიღებ. კარგი, ძალიან კარგად გამომდის. კიდევ ერთი? ახლა აქედან გადავხტები და იმას ავიღებ. წავედით. თუ ამ ტემპით გავაგრძელებ, გამოვა. ხო, გამოვიდა. ძალიან მაგარი ნახტომი იყო და შემდეგს მივდივარ. რა სისწრაფეა, კიდევ ერთი რგოლი ჩემია. წავედით, სუპერ სწრაფი ვარ, ძალიან კარგად გამომდის. ხო, გამოვიდა. ამ რგოლსაც ავიღებ. ეხლა აქ კარგ ნახტომს გავაკეთებ. რომ ავიღო ის, რაც ბოლო რგოლს გავს. აქედან ხვდები, აქედან მოვდივარ. და ნახე ეს. შინ ლეონი, კარგად გავაკეთე თუ არა? ვაუ, შინ სონიკი, რეკორდულ დროში გააკეთე და არც ერთი რგოლი არ დაგვრჩენია. ამიტომ ვფიქრობ, რომ სრულიად იმსახურებ ათასეულის დონის ზურმუხტს. ასეა. და ეს მინდოდა მომესმინა. მაშ ზურმუხტიკო, შენ ჩემთან მოდიხარ. ეხლა კი მე ათასეულ დონემდე განვითარდები. ასე! ეხლა უფრო სისხლიანი და საშიში ვარ, ვიდრე ოდესმე. ეს საოცარია. ათასეული დონე ძალიან მომწონს. მაგრამ არ დავისვენებ. პირდაპირ ნაკლზის საძებნელად მივდივარ, რომ 10,000-იან დონეზე ავიდე და ვა! როგორც ჩანს, 10,000-იან დონეზე ასვლის ტესტი საკმაოდ რთულია. მართალია, თუ გინდა დაამტკიცო, რომ ჩემი ზურმუხტის ღირსი ხარ, მოგიწევს მისი დანგრევა. აბსოლუტურად ყველაფერი. ყველა ეს კედელი და ქვა სათითაოდ. მოდი დამოაჩინე შენი ძალა. ვნახოთ, მართლა ღირსი ხარ თუ არა ჩემამდე მოსვლის. ეს ძალიან მარტივი იქნება. უკვე 1000 დონეზე ვარ. ასე რომ ნახე რა ძალა მაქვს. აი ეხლა ამ ქვას შორს გადავაგდებ. აი ეხლა. დიახ. სრულიად განადგურებულია. ეხლა შემდეგზე გადავდივართ. ასე რომ სცადე ეს. დიახ. დარტყმების სერია პირდაპირ გარეთ აგდებს მას. ო, დიახ, ეს ძალიან მომწონს. შემდეგი ქვა, აი ეს. ეს და ეს. ეს ბევრად უფრო გამძლეა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ფესვიანად ამოუგლეჯ. შეხედე ამას, შინ ნაკლს. და მითხარი, ძლიერი და ღირსეული ვარ თუ არა ზურმუხტისათვის? დიახ. სრულიად ამოუგლიჯე და ეხლა ვა, უნდა დავანგრიო უზარმაზარი კედლის ნაჭერი. ის ძალიან დიდია. რთულად ჩანს, მაგრამ სიურპრიზი, ბევრად მეტი ძალა მაქვს ვიდრე მეგონა. წამო. ო, კი, გაეტრიე კლდევ, როგორც არ უნდა იყო დიდი, ჩემთან ვერაფერს გახდები. ო, კი, მშვიდობით სამუდამოდ კლდევ. ვაი, ეს საოცარი იყო და ჩემამდე მოხვედი, მაგრამ ახლა მოგიწევს ეს სისხლიანი კლდე გადააგდო, სადაც ზურმუხტია, თუ გინდა რომ ის შენს ხელში არ მოჩნდეს. და კიდევ ერთ რამეს გეტყვი, მე თვითონაც ვერ შევძენი მისი გადაგდება, ასე რომ წარმატებებს გისურვეთ. მაშ ასე, დროა მთელი ჩემი ძალა გამოავლინო. გადგი შინ აქ, არ მინდა ზიანი მოგაყენო. მოემზადე კლდე. ახლა ნახავ ათასიანი დონის შინ სონიკის გადამწყვეტ მუშტს. ო, ია! დიახ. ფრენისთვის მზად ხარ და ზურმუხტი მთლიანად ჩემი იქნება. სონიკ, ეს საოცარი იყო. უდავოდ გაქვს საჭირო ძალა, რომ მიაღწიო ყველაფერს, რასაც მიზნად დაისახავ. წინ წადი, აიმაღლე შენი დონე 10,000-მდე და დაამარცხე ის მონსტრი. ეხლა მივდივარ. ამჯერად ჩემი სრული ძალა 10,000 დონეს მიაღწევს. დიახ, ეხლა მე მაქვს ძალიან ძლიერი შინ სონიკის 10,000 დონის ფორმა. ასე რომ მადლობა ნაკოს. მაგრამ ამ ახალ ძალასთან ერთად რაც მაქვს. პირდაპირ Shadow-ზე მივდივარ, რომ ჩემი ერთ-ერთი საბოლოო ფორმა გავხსნა. დიახ. კარგი, შინ სონიკ. თუ გინდა ჩემი ზურმუხტი და შესაბამისად 100,000 დონეზე ასვლა, ეს ძვირი დაგიჯდება. გიწევს ყველა ჩემს კლონთან ბრძოლა, რომლებიც აქ არსებულ სხვადასხვა პლატფორმებს ავსებენ. ამიტომ სანამ ყველას არ დაამარცხებ, ვერ მოხვიდე ჩემთან ზურმუხტის მოსათხოვად. გავიგე შინ შადოუ, ამიტომ ყველაფერს გავაკეთებ. აი მივდივარ, გავარღვევ ყველა ამ კედელს. ო, დიახ. და პირდაპირ პირველ მონსტრებს დავამარცხებ. ეხლა მე მაქვს შინ სონიკის 10,000 დონის ძალა. და ჩემი ძალა სინათლეა. აიღეთ ეს დაწყევლილო მონსტრებო. წამო. ძალიან ადვილია ეს. ჰო ჰო ჰო! სინათლის ძალა. დიახ. ჩემი გზიდან გამეცალეთ სულელო მონსტრებო. ო ხო. ჩვენ მხოლოდ იაფფასიანი კლონები ხართ, რომლებიც ვერაფერს დამიშავებენ. ეხლა კი შემდეგებს მივადგები. ამ პლატფორმაზე კიდევ არიან. გამარჯობა, გამოსცადეთ ჩემი ძალა. დიახ, აი მიიღეთ ეს. თქვენ ვერაფერს დამიშავებთ. ო, ო! სინათლის ძალა ბევრად აღემატება თქვენსა, სულელო კლონებო. კიდევ ერთი მხარე დავამარცხე. ვნახოთ აქ რა ხდება. ო, ხო, ბევრი ხართ, რი ხართ, მაგრამ ჩემთან ვერაფერს გახდებით. აა, ია, დიახ. და თქვენც არ სცადოთ ჩემგან გაქცევა. თქვენ ვერაფერს გააკეთებთ. გადავიდეთ შემდეგ პლატფორმაზე. ო, ბევრი ხართ. რა სიტყვით თუ ამ ლაზერულ სხივს მოგარტყამთ? დიახ. ჩემი ძალა ბევრად აღემატება თქვენსას, სულელო მონსტრებო. მიიღეთ ეს, ეს და ეს. ყველანი აორთქლდებით სიკვდილამდე. დიახ, ნახეთ როგორ ქრებით. სულელი ლუზერები. ვერ მომერევით. ის 100,000-იანი დონის ზურმუხტი ჩემი იქნება. ო, კი. და ეხლა ყველაზე უკანასკნელზეც გადავიდეთ. რა სიტყვით თუ ამას გაგიკეთებთ? ო, კი, რა ხდება აქ ცივად? ყველა ძალიან შორს იწყებთ ფრენას. ნუ გამაცინებთ. კი. ყველა ერთი დარტყმით განადგურდა და ვინც აქ დარჩით თქვენ, უიღბლოებო. ყველა კლონი დაეცა. ასე რომ შადოუ, მე მივიღებ იმას, რაც ჩემია. მომეცი 100,000-იანი დონის ზურმუხტი. ო, ღმერთო ჩემო, ძალა რაც ახლა გაქვს, სიგიჟეა და ამ ზურმუხტით მჯერა რომ შეძლებ ამის გაკეთებას. ზურმუხტი მთლიანად შენია, შინ სონიკ. წინ წადი და იპყარი მსოფლიო. ოჰო, ზუსტად ამას ვაპირებ. ამ ძალით ვერავინ შემაჩერებს. ჰა! აა! ოჰო! დიდი მადლობა, შადოუ. ეხლა მე ვარ შინ სონიკი 100,000-იანი დონის. ალბათ კიდევ ცოტა მეტი დამჭირდება, რომ ის მონსტრი დავამარცხო. მაგრამ ასე მგონია, რომ ყველაფერი შემიძლია. ასე რომ მივდივარ. კარგი. ყველას მოგესალმებით შინ სონიკის საბოლოო რბოლაში. ამჯერად ორივე მონაწილე მზად არის და მხოლოდ ერთი გაიმარჯვებს. ვინც გაიმარჯვებს, მიიღებს ჩემს უკან არსებულ მილიონ დოლარს, ხოლო ვინც წააგებს, მოკვდება. დარწმუნებული ხარ რომ არ გინდა დანებდე საცოდავო? შენ ჩემთან ვერაფერს გახდები. ეს შენ გონია ასე? მზად ვარ საბრძოლველად, თუნდაც მხოლოდ 100,000-ის დონე მქონდეს. მაშ, წინ წავიდეთ, დაიწყოს შეჯიბრი. ვინც პირველკენ გადაკვეთს ფინიშის ხაზს, ის გაიმარჯვებს. მეორე მოკვდება. 3 2 1, ეხლა. ო, დიახ, მზად ხარ? და მთელი ძალით მივდივარ, დიახ. მე ბევრად უფრო სწრაფი ვარ ვიდრე ის. მას მხოლოდ 100,000-ის დონე აქვს. მე კი თითქმის მილიონამდე მაქვს დონე. მაგრამ მაინც, ამას ბევრად უფრო სახალისოს გავხდი. უბრალოდ ბოლომდე მოვიგო და ის მოკვდება. მაგრამ მის ჩემია დაველოდო, რომ თვითონ მოვიდეს და მე თვითონ მოუკლავ. ოხ, არა, მან ძალიან დიდი უპირატესობა მოიპოვა. უნდა ვიჩქარო, რომ შევძლო მისი დამარცხება. ვნახოთ როგორ მუშაობს ჩემი სუპერ სპრინტი. ო, დიახ. წავედით, კარგად გამომდის. ძალიან სწრაფად მივდივარ. თუმცა დაცვუნებული ვარ, მაინც დამამარცხებს. უნდა დავიწყო ფრენა. წავედით. თუმცა მოიცადე. კონტროლს ვკარგავ. არა, ჩავარდები სიცარიელეში. წავაგებ. და არა, ერთი წუთით. ვცდი რომ არ ჩავარდე. და ავიდე, იმიტომ რომ რა ჯანდაბაა ის, რაც იქ არის. ვნახოთ. ეს აქ არის ოსტატის ზურმუხტი. ეს ყველაზე ძლიერია, რაც კი ოდესმე უნახავთ. ერთადერთი ზურმუხტი, რომელიც მილიონიან დონემდე მიგიყვანს. მგონია რომ ეს არის ის, რაც მჭირდება ამ ყველაფრის დასასრულებლად. მის ძალას შევიცოვი. ჰა! დიახ, რა ძალაა ეს? მე ვარ ლეგენდარული შინ სონიკი, ოქროსფერი მილიონი დონის. და ეხლა ნამდვილად საკმარისად სწრაფი ვარ, რომ იმ ურჩხულს შევეჭიდო. წავედით. იმედი მაქვს შევძლებ მის გადალახვას. მარტო ერთი გზა მაქვს მოსაგებად. უნდა დავამთავრო მანამდე სანამ ის და ჰო, აბა რა, მელოდებოდი ხომ ასეა? შეგეძლო მოგეგო და მე მოვკვდებოდი, მაგრამ ეხლა შენი სიბრიხვის გამო მე ვარ მილიონი დონის და დაგამარცხებ. როგორ მილიონი დონის? ეს შეუძლებელია. ნუ იტყუები, არ ვიცი რა გააკეთე, მაგრამ ვაპირებ გაგანადგურო, შეგჩამო და დაგასრულო. მერე კი შენს ყველა მეგობარს დავმონედ. აა, ხო, წარმატებებს გისურვებთ ცდაში. და აი ეს და ეს. კი. ნახე რა ძალა მაქვს. შენი ბრაზის, შენი რისხვის, შენი სურვილის გამო რომ თავად დამამთავრო, შენ დაკარგე შანსი გამენადგურებინე. და დამიჯერე, ასეთ შანსს ვეღარ მიიღებ. გამოცადე ჩემი ძალა. აჩა! აჩა! ჰ, ნახე ეს! ვერ დავეცემი. უნდა გავაკეთო ისე, რომ ის დაეცეს. წვეულო, სულელო, მონსტრო, მიიღე ეს დარტყმები და ახლა გამოცადე ჩემი მთელი ძალა. ჰო-ჰო-ჰო! მიიღე ჩემი მაგიური ტავღები! ჯანდაბა, უკვე თითქმის მოუღე ბოლო. მხოლოდ მჭირდება კიდევ ცოტა გამძლეობა. მოდი აქ, იდიოტო. მგონი დროა რომ გაქრე, ასე რომ მოემზადე. ეხლა ჩემს მთელ ძალას მოვიკრებ და დავასრულო ეს. ეს არის ლეგენდარული შინ სონიკის ძალა მილიონი დონის. ხო, მშვიდობით სამუდამოდ ლუზერო. დაეცი, არ შეწყვიტო დაცემა და გაქრი. ეხლა მე ბოდიშით და სრული სიმშვიდით გადავკვეთ ფინიშის ხაზს, რომ გამოვაცხადო თავი გამარჯვებულად და მივიღო მილიონი დოლარი. დიახ! ო, ეს საოცარი იყო. გილოცავ შინ სონიკ, შენ მილიონი დონის ხარ და ეხლა ეს მთელი ფული შენია. დიდი მადლობა ძვირფასო შინ ეგმენ. ეხლა ყველაფერს წავიღებ. ო, დიახ, მილიონი დოლარი. შევძლებ ჩემი მეგობრების სიცოცხლის გადარჩენას და ერთად დავიპყრობთ მსოფლიოს. ვერაფერი და ვერავინ დაგვიმორჩილებს, რადგან მე ვარ შინ სონიკი მილიონი დონის. ო, დიახ!